და ისევ საქართველო რუსთავში თბილისის ქუჩის რეაბილიტაციის პირველი ეტაპის ძირითადი ნაწილი დასრულებულია. რეაბილიტირებული და სრულად გამაგრებულია თბილისის ქუჩის სამი საცხოვრებელი კორპუსი. მიმდინარეობს ქუჩის შუა გამყოფი რეკრეაციული სივრცის მოწყობაც, სადაც საფეხმავლო ბილიკების სარწყავი სისტემა, გარეგანათება და დასასვენებელი ზონები იქნება. ასევე დაგეგმილია სხვადასხვა სახეობის ჯამში 1850 ახალი ხე-მცენარის დარგვაც. დავიწყეთ უმნიშვნელოვანესი პროექტი, რომელიც კორპუსების გამაგრებას, რეაბილიტაციას და აღდგენას ეხება. მოსახლეობასთან ურთიერთობის დროს სწორედ ამ პროექტის ფარგლებში გამოიკვეთა საჭიროება იმის, რომ მწვანე სივრცის რეაბილიტაციაც დაეწყო რუსთავის მერიის გუნდს. 20,000 კვადრატულ მეტრზე მოწესრიგდა მწვანე სივრცე, დავამატეთ ნარგავები, მოეწყო სარწყავი სისტემა, განათების სისტემა. თბილისის ქუჩას რუსთავისთვის მნიშვნელოვანი ურბანული და სატრანსპორტო დატვირთვა აქვს. რესტავრირებული ქუჩიდან ბენეფიტს ფაქტიურად მთელი ქალაქი მიიღებს. მიმდინარე პროექტის ღირებულება 3 მილიონ ლარზე მეტია და ცენტრალური ბიუჯეტიდან ფინანსირდება.